აი. დილა მშვიდობის. როგორ ხართ? როგორ ახართ? რა შვებით რა ხდება თქვენსკენ ახალი და კარგი? ნაგავი წამოიღე? ой მე არა დე. მიდი გაიქეთ წამოიღე რა. ნაგავი წამოვიღოთ. ჩურჩხელები შრება. ცივა ხალხნო, ცივა. ვეღარ დავკეტე რა. ვეღარ დავკეტე ხალხო. წავიდით. ხალხო ერთი პარკი ნაგავია. და ნაგვის კონტეინერში ჩავაგდოთ ხალხო. გუშინ ვიდეო არ ჩაგვიწერია. გუშინ ვიდეო მოზგანა ხალხო. რაღაცნაირი ამინდი გვაქვს ხალხო ჩვენ. ხალხო, დაითვალეთ რამდენჯერ ვიტყვი ხალხნოს. ჰა, ხალადაც უნდა გავაგართო და გადავიღოთ. აბა, ბაბასხმულიო თუ რაიო? ლაბასხმული. ხო, ლაბასხმული. დავიღალეი. აი დაღლილი ვიღვიძებ ხალხო ამდენი საქმისგან რა. ვეღარ შემიძლია. მოხვდები მე მოხვდე ამდენი შრომით. არა, მაქვს აღარაფრის თავი რა. ფეხები მტკივა, მუხლები, მეტი ფეხზე დგომ. რატოლა მინდა დაძინება, მრიერა. გამოუშვა ხრინა. დაწექი მე დასაწოლის მეტია. სა. რბილი. ჰა? ხო. ფოთლები დავიფარო რა. ხო. ჩაგდე. გარბეჯში ჩავაგდოთ ეს. რა არის ქათმის ფეხები ძაღლისთვის მაინც მე დაეყარა ვიღაცას. მე ჩაგდო. მე ჩავაგდე იმ დღეს. იმის მერე არც გადაუყრიათ გონი. მე დაგეყარე ძაღლისთვის. ბუმბულებიც იყო სადამ ეყარა. დაძახავები გიორგი. რა შვები დედა გადამაბრუნე. გადაგვაბრუნე ამდენი ხალხი. ხალხი. ხალხნო. აჰა, მე ამდენი იყო რა ვიცი მე. დაითვალეთ. ამდენჯერ ვიტყვი. დღეს ვაპირებ თემუს გამოწერას. ორივე ერთნაირად? ჰა? რომელს გამოიწერს ჯერ? როგორ რომელს? ფეხსაცმელებს გამოიწერ თუ რას გამოიწერს? არ ვიცი რა ვიცი მე. გამოწერას ვაპირებ და მანდ სახაწრო ისინიც იქნება. აქვია? აქვია მაგას. ჯანდაბა. აჰა, დამეწყო. ქართულში ის დამეწყო, რა ქვია. გაჭედვა. არა. დამავიწყდა ყავი. ხო, ბურთები, სახაზრო ბურთები. აჰა, გაჭედვა მეწყება ხოლმე ხალხს, რომ იშველეთ და მეხმარეთ. Help me please. ინგლისურად თქვი რა. რა მინდა გაპატირო. Help me please. დამეხმარეთ. გთხოვთ. უფ, ყურია მეფხანა. მოიცადე. თქვენ მიგაბრუნოთ. ხო იცით ხალხო რატომაც. ვიღაცა ძალიან ესთეტიური გამოხტება და არა ესთეტიურიაო. იტყვის. ბალმის წასმა დამავიწყდა. დაღალილი ვარ, იცით ინსულტიო. მე თან უნდა ვატარო ხოლმე სუტუჩის ბალმი. ზამთარში. 2-3 გამოიწერე თუ მინდა ეგეთი. ეგეთი არ მინდა კაც. თავის წასასმელი რო აქ ისჯობია. ვიგინესავ ხელებს. თითებს ტანტრი და მეგნისება მერე. გავიხედოთ, გამოვიხედოთ. არ შეგვსვას იმაზე ვიღაცა კაპოტზე. არა გო კაპოტოს. ის მაინც წამომეღო რა ქვია. სელფი ჯოხი. დამავიწყდა რომ შევბრუნდი. ვერ გავაგრძელოთ კიდე. რა შეიძლება? რა ლამაზია ხალხნო, უყურეთ იმას თუ დაინახავთ. ტრეიც, მაგრამ არა მგონია. ტრედუნია. ძალიან დიდ გზას გავდივართ ხალხო. ფეხით. აქედან რო დაღლილი იქიდან, აქედან რო დაღლილი იქნებ სამუშაო ორასად დაიქანცე. დღეს სიარული მეზარება. ხალხნო, სიარული მეზარება ძალიან. ცხვირი მაგ გაყინული. ბალაკლალა მესაჭიროება. ბალაკლავა, კლარა. თუ კლა თუ კლა არავის. ბალაკლავა თუ რაღაცა ჩანდაბა რო არის, რო აფარებულები რო აქვთ. მაგრამ რა ხო აკრძალეს? ფული და ერიცხა. ფული და მერიცხა ხალხნო. ხო იცით ლანძღვამ გაჭრა. ლანძღვებმა გაჭრა. რაღაცა პრობლემა იყო და ეტობა და უბრალოდ ძალიან შემომელანძღა ხალხნო. ძალიან შემომელანძღა და ეტობა როგორც თუ ჩემ ხელფასზე პრობლემა, მაგათ მიიცა პრობლემა გვერდებში. ი როგორ გამორბის იმის კიცინით, რა ქვია, კუდის. ძაღლი გამორბის. ი ძაღლი გამორბის კუდის კიცინით. დაიღალა. ჩამოჯდა. ბობი. გამარჯობა, ბობი. შენ რა ქვია, შენი სახელი არ ვიცი. ბობი? უყურე ისა. უყურეთ. ესეც რომ მოვიდა, ეს შალტუხაც რომ მოვიდა. გადი ბობი წამაქცევ, ბობი გადი ბობი. გადით. ბობი გადი წამაქცევ. ჩანჩურა. უყურეთ. მე რა საყვარელი ხარ ბობი შენ, ჰა? საყვარელი ხარ, საყვარელი. შენ საყვარელი ხარ, შენც. შენც კარგი ბიჭი ხარ. გადი ბობი წამაქცევთ, კაცო. საყვარელი არიან. მე მშავს რო არ მოვეფერები ხოლმე და მარტო ამას ვეფერები, სასწავლავი თვალებით იყურება. მეც მინდაო. მეუბნება ხოლმე. მეუბნება რა თვალებით მანიშნებს რომ მეც მინდა მოფერებაო. ხალხნო. ახლა იმას ვიზავ რა ქვია. წავალ და მერე გავაგრძელოთ. აბა ჰეი, აბა ჰოუ. დროებით. კარგად. ჩართე? ხო. რაზე ხო გაზეწირი? ციხაკალო და რა ვიცი, მაგრამ ვიცი. გაუმარჯოს. გამარჯობა საღამოში. როგორ ახართ? ოღონდ დიდი არ უნდა გადავიღოთ. არა. ისიც მისაბმელი მაქვს. არა, დიდი არის, ცოტა. როგორ ხართ ხალხო? საღამო მშვიდობისა. ჯერ დილა მშვიდობისას გეტყვით პირველად და მერე საღამო მშვიდობის. როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? ჩვენსკენ ძველებურად. აი, გიორგის და დედა რამდენი ბუზი შემოდის, საჯანდაბიდან მოდიან ვერ გავიგე რა. რაღაცა საჭვრიტინო არ გქონია და ვერ ვიგნებთ. რა კარებს რო გააღებ მოდიან. მოშხუილობენ კარებს რო გააღებ წუილ-წუილით. იქ დაგცხა. დღეს ღრუბლიანი ამინდი იყო. არის კოდი და მეტანი გადასახადი. გიორგი, მომხედებებო რა უნდა გიტყვა. რა იქით რო ბიჭუნა ცხოვრობს. აი ის ლიზას იქით რო არიან. ხო, მერე? დიდი თმა რო ქონდა, მე რო გეუბნები. ხო. ისევე იცი რა მხილა თმა. ვიცი. თან სწორი თმა აქვს მაგას. ხო. ეტყობა იჭრის და ყიდის თუ რას აკეთებს. მე არ ვიცი. იცი რა მხელა თმა. რა მხელა? მაგამდე ექთმები, აი. დიდი თმა ხო, წადი. დანის რა მაგალითმა? ადრეც არ ქონდა მაგას. ხო. მე შეიჭრა და შეჭრილი დადიოდა. მე შეჭრილი დადიოდა, ახლა ისევე გაიზარდა. ხო, ხო. ყიდის ალბათ. თმებს. რა ვიცი, არ. კაი თმა კი აქვს. კაი თმა, ხო, აბარებენ და პარიკებს აკეთებენ მე. კაი სქელი თმა ექნება და ხო, იმედი. ძალიან. კაი სქელი თქმა. სქელი თმა და სწორი. სწორი, ხო. ხო, მართალია. ეგეთ პარიკებს კი არა კეთებენ დედა, იცი რა არის, მოცეკვავებს იმეს. მერე პარიკი არ არის, აბა რა ხო, არის, ნაწნავი. ნაწნავი ვაქვს. პარიკი აბა რა არის. ნაწნავებს და იმეებს აკეთებენ. ხო. შინიონი თუ რაღაცეები რუნები რო არის იმე, უკან რო იმაგრებენ ხოლმე ამაში, იმასაც აკეთებენ მაგით. კი. სოთოშოს ძანი გრძელი თმა კაია. იცი რომ კაი თმები აქვს, იცი ბიჭუნა კი არაფერი არ არის ახლა. დაბალი ბიჭია. ხო, პატარა. მე რა დაბალი რა ადამიანი არ არის. მაგარი თმა აქვს. ყველა ლამაზი კი არის. კარგი. ხო, ზოგადად კაია, კაი. ეს დედა არა ჩანს, სად არის არ ვიცი. ბიჭი იგი ცოცხალი ყავს. რა ვინ არის აი თუ? როგორ? აი, საიდან ვიცნობ პირდაპირ. საიდან? გერონტივიძესთან რო ვიყავი იმას, საბჭოს ქუჩაზე, მათ მეზობლები იყვნენ ეს. უბრალოდ ვიყავით ქალო გოგოები და იცი რა იცი რომ კაი გოგოები იყვნენ. მერე ორი და თუ ერთი. ერთი კაი ის არის ქალი, არ ცოცხალი არის ახლა ლუდა. ბილეთებს აყიდიდა იმაში. ცოცხალია? ო, ოხუც. აი იქ მაგათ ბანკმა არ გაუყიდათ სახლი? აჰა, ხო, ბანკმა გაუყიდათ დედაბი. აქ სად არიან მე? აი ლიზას იქით რო შენობა არის, ხო იცი ლიზა რო ცხოვრობს, მაგის იქით რო შენობა არის. უკან რო შენობა არის, ლიზას უკან. ო ვიცი. აი მადაც ცხოვრობენ. ეტყობა გააკეთეს ეგ სახლად გადააკეთეს ალბათ. სახლი იყო ეგ რაღაც სახლად. მე ნანგრევები იყო. არა, ნანგრევები ეგ სახლი არ იყო დანგრეული, ეგეთი. ნანგრევები ცოტა შევიდეს, იქნება. ხო, შესულები არიან, ახლა მადაც ცხოვრობენ. ო მანდედან დადის ხოლმე. ხო, ხო. ასე მოდის ხოლმე ჩვენ ქუჩაზე გადაივლეს ხოლმე. დღეს იცი და რამდენი ხანი არ დამინახია მე ეგ ბიჭუნა მე და დღეს რომ მოვდიოდი მე ამ იქ ზევიდან მადონას ველაპარაკებოდი ჩვენს არ ეზოს. ხო. ხო და იქიდან რომ გამოიარა ვეცამ თმები გამიკვირდა ყაი მაგ კი არაფერი მitქვია მაგრამ ეგ კი გიოს ვეტყვი მეთქი და მე თავიდან გოგო მეგონა. მეც გოგო მეგონა უპირველედ აი ქანა ის განა იკრავს უშავს აი აქანა კი ამაში კი უკეთია ისა რა ქვია. აი ეს ნაიმნაირი ისა. ოღონდ პატარა. ცოტა. უკეთია და დანარჩენი გაშლილი. გაშვებულია. ხო. მაგარი თმა აქ. თან ჯერ მსხული. შეკრულიც აქვს სხვათა შორის დარბის ხოლმე. ხო არა? ხო. ესე აი ნაწეული აქვს რეზინით და ეს კუდივით აქვს თმა. აა ეგრე არ მინახია. კაი თმები აქვს კარგი. ჯანსაღი თმები აქვს. ხო. ხო. უვლის თმას ალბათ. თმას საერთოდ მოვლას ბევრი მოვლა სჭირდება. უნდა ყველაფერს მოვლა. იქ ნიღაბი უნდა, იქ ის უნდა, იქ ის უნდა. ნიღაბი, ხო, თვალი მიშტერდება ვიღაცა მო. ან გაწვიმდება. ისე რომ მე რა ვიცი. გამოგიშ რა მაგრა იწող შენ ტუჩები მაგ იმას? ბალზამს. ბალზამია თუ რა არის, რა ქვია? გეწვის გიორგი? არა, აღარ იქერცლება, იცი? მთელი ზამთარი რო ატყავებული ქონდა ესენი, აღარ აქვს ეგრე. ამან მოუშუშა. აღარ აქვს. ეს აქ აფთიაქში წიყიდება შვილო. აფთიაქში იყიდება უიმისო. რა ქვია? ეს იმიანი რა ქვია? არის ეგეთიც არის. ეგეთიც არის შვილო აფთიაქში. კაკაოს კარაქი აქვს. კაკაოთიც არის, სხვადასხვა რაღა იმეებითაც არის. შევმუქი რა ვიცი. შევმუქი თუ რომ გამოგვიქორება და მე სანამ სერიალებს ვუყურებ. ვერიკო, იქით არის ცოტა სველები ესენი. ესენი ჩამოსაღებია და ტილოში შესახვევი. იყოს ცოტა ხანი და გაშერეს. ხო, ორი დღე იქით არის, ცოტა მოატრიალე ეს. გარეთ არ დაანახვიე ჰაერში ნა. ხალხო დღეს თემუ გამოვიწერე. თემუ კი არა. თემუდან გამოვიწერე. თემუდან გამოიწერა რაღაცები. რაღაცები და ჩამოვაგაჩვენეთ მერე. ორ კვირაში წამოვა, ხო? შეიძლება უფრო მალეც. ორ ნივთად გახსნი შეკრავენ და არ ვიცი. მაგრამ სიზამე. ორ ნივთად, ორი მოუვა. ორ ამანათად? ხო, ორ ამანათად, იმიტომ რომ მერე ბევრი მოდის და გამბაჟება ჭირდება. არა, მაგას არა. არა? 300 ლარს თუ აღემატება, მაშინ უნდა. აა, ხო. ხო, 300. შენ რამდენი დაგიჭდა ახლა მაგიგა? რამდენი ერთი ამანათი 55 და მეორე 195. მოხუდი მაგ იმაში, იმაში. თორემ მეტი დაუჯდებოდა. მომისმენი, რამდენ რა სხვა რა გამოიწერე მითხრა. რაღაცები გამოიწერე, რა ვიცი, გამოიწერე. აი ნაძვისხის ისინი გამოიწერე ერთი ორი ცალი კიდე რაღაც. ბევრი არაფერი არ ხარ გამოუწერა. ფეხსაცმელებმა წაიღო მეტი ტანხა. ორი წველი. დედაო, ესეც გამოიწერე ბარე მოიწლები. კი, აპა ბებო ის წითლები დაანახე, ისინი ბათინკების სტილის. ხო, დაიწეღანა ლელა რო იყო ვერისა უფრენი კარგად. 3-დან 18 დეკემბრამდე ველოდები მეორეს. პირველს, მეორეს მოიცონა ხო? 3-დან 16-მდე. ერთიანად მოვა მგონი. მოიდის კაცო. აი უკვე მიდის იმას და ხო უნდა შეკრიბო. ხო. და მერე წამოვა. ხო. გიორგი, ერთი ის ფეხსაცმელები დავანახე, ვერ დავინახე ლელასთან. უცად ფეხსაცმელები. აი ეგ წითლები, ეგ მაჩვენე. აი ეგენი კარგებია. ბებო, მიეხედე დედას ბებოსკენ. აქ კი კარგი ჩანს რა. კარგებია, რაღაც ჩანს. შავი რატო არ გამოიწერე? შავი აღარ უნდა რა აბა ეს შავი. გიორგი. ყველაფერი შავი მაქვს, ამის მერე შავს აღარ ვიყიდე არაფერს. მომისმინე, აპა მეორეები ძირი, მე ძირის მეშინია გახსოვს გამოიწერა და არ გამოვიდა. არა კაცო ეს კაი ძირია. ეს თბილებია ხო? მაჩვენე დედა. დათბილულია შიგნით. რა ზომები მიწერე გიორგი? 46. მაჩვენე აბა ერთი დამანახე. 6 კი არ უნდა მიგეწერე, 6 დიდი გაქვს. არა, ამან ზომაში ჩინელებში ზომაზე არ მიდის. რანაირად? ჩინელური 38-ს ვიყენებ და 39 არის ახლა ჩემი ფეხის ზომა. ხო და ჩინურებია ეგენი და მაგიტო. ხო, ზომა. 38-იც იცვა წესით. ხო, და შე 40-ები. მეც აქ რო ვყიდულობ 45-ები, მაგ პატარა. აქ გაც რო ვყიდულობ, იმიტომ რომ ჩინურია. ჩინელებს ამ ხელა ფეხები აქვს. გიორგი, ჩინურს უცებ ვყიდულობ. ჩინურებია, მაგრამ არის. შენ გონია ორიგინალებია? ჩინურებია, მაგრამ ჯანდაბა არის. ლილოში ორიგინალი არაფერი არ არის. ნუ ბრაზდები ტყუილი. ჩინურები მეც არ არის. ჩინურები ყრია, მაგრამ ჯანდაბა არის. ჩინური. აღო და ჩინურების არ აძლევს არაფერი და რა თქმა უნდა ორი წვერო გამოიწე. ადრე რო ნახე შენ კიდე რაღაცას ის არა? ხო ვიღაცასთან იწერდი ის არის კი. ნუ იმას ძვირი აქვს, ძალიან ძვირი აქვს ბებო ფეხსაცმელები. ხო, არა. იმას ძალიან ამეტანი 300 ლარი ხირს ის არა გვია, მე რო ბათინკი მქონდა. ძალიან ამეტანი ძვირი აქვს. ჩვენ რა გვეცი მაშინ ბებო ბათინკში? 120. არ იყო ეგენი ორიგინალი. უბრალოდ ვერ ვიშოვეთ ჩვენ და გვითხრესო არ არისო ეგ ზომებიო და იმიტომ. ორიგინალებში არის 45-მდე. ხო. ორიგინალები რა ისინი რა ქვია, ორიგინალთან მიახლოვებული. ემას რო დაიძახია რა ქვია. რეპლიკას რო ეძახი. ჩამოვიდეს მებონა, შენ ფეხს მოუხდეს და სხვა ფერიანი და ძალიან გაჭად მოგწონება. ჩემო წონებაზე სადღა. ნამეტანი ძვირი აქვს გოგო ფეხსაც მედები. ხო, ძვირი აქვს ნამეტანი მართლა. მე ის მომეწონა იყენიანია იქ. მთელი ჩემი YouTube-ის ხელფასი იმას უნდა ვთხლიშო მაშინ. თხლიშო კარგია. იმიტომაც იმას ეშვებიან მერე, დიდრდებიან ხალხი. თხლიშე დაიღა. უშველებელ ფასად იწერენ, მოაქვთ და უშველებელ ფასად ყიდიან მერე აქ. TikTok-ზე რაც ისინია, რა ქვია, ონლაინ ისინი, რა ქვია, მაღაზიები, ხო, ყველას თიმუდან აქვს გამოწერილი. ახლა საახალწლო რო ისინი. ყველას. და დამატებული აქვს უშველებელზე მე, უშველებელი თანხა. ოი დედა. ოი დედიკო დედა. ეს სხვათა შორის ტანზეც კარგია. კი. დამარბილებელი. ეს დიდიც არის. აი გიორგი, აი ეს რო არის, აი ეს აი დიდი რომ აქვს. ეგეც ისე, დიდი რომ აქვს. დიდი მაზი. ის ხელის მაზია, მე უნივერსალური მაზია იქ. მოიტა გიოქანა წავისო, მაგრამ იშველი. რასა? გადახედე. პირიქით დაგილბობს. მე ეს ჭრილობაზე ის არ არის. ეს არის დამატენიალებელი უბრალოდ. აი მე უნდა გადაიღო, წამოვწვე. წამოწვე მე რას გიშ. აი ჯერ ხვალ ერთი ისინი მინდა ვნახო ის ფარდაგანათება როგორი მაქვს. თეთრი გამოვწერე. ცისფერში. ისი თეთრია. არა, არა, თეთრი თეთრი ცისფერში. ის ვარდისფერია მე მგონი. არა, დედა, ცისფერში გადის. ცისფერი არ არის, ვარდისფერი. წამო თუ გინდა მიძლავი, დააპაუზე და გამოვიტანო. მაინტერესებს. წამო დააპაუზე. დააპაუზე. არ მინდა იზძლავი, რაც მინდა, წამო. მოვედი ხალხო. აბა რა სად შევუერთოთ, აქ შევიერთო. აჰა, აქ შევუერთი. გასიჭ. ეკუმები თუ არ არის. ვიცი რა. ვაიმე. მომეცი მე. არა მიდიო. რომლისია? დარეული, ყველაფერი ერთად აგაკეთე და. მაცივარშია გამოიღო და. დიდი რო არის, რომელი ის არ არის ეგ ჭრილობის და არ შეიძლება და იმიტომ რომ მაგას ჭრილობას მოისვა. კი არა და სულ უხეში მაქვს. დასატენიანებელი გაქვს? დამატენიანებელი გესაჭიროება. ეს დაიკავე, ეს ყველაზე საშინელი ის არის რა. ეს არის აი ეს ვარსკვლავები ხალხო. ყველაზე საზიზღარი ისა აქ. რომელია ფარდაგანათება რა ვიცი? ფარდა არ ვიცი რომელია. მოჩვენე ესა. ეს არის, ნახე ამ ჩაარჩე. არა. ეს ფერადია, უიმე ის რა ლამაზია. სულ მადგილაგია. ხო, სულ. ახლა ხალხო გამოვწერე თეთრი. თეთრი აქაც არ გაქვს. შევურთე ესა. ესეთი თეთრი კი არა, გაკაცო. კაბელი კი არა. ხო, ვიცი რაცაა კაცო. სად არის შესაერთები? აი მადე რა არის. აა, თეთრია ესეც. ხალხო ხო ხედავთ, აი თეთრი ფერი. ეს რომელია? ეს ერთ რატო არის გადაბნულები ერთად? ჩაქრა ესა გახურდა და სად არის გიორგი მოძებნე არის? ვეღარ გავიგე სად რომელია რა. დაბურდე გიორგი, ეგრე კი არ დაგაგრა და დაგეკეცა. მე ეგენი არ ჩამიდია მანდ. დაკეცილია რა, ბურდობურდული კი არა. ეს რა ფერია? არ ვიცი. აღარ მახსოვს ზუსტად რა ფერები მაქვს. მწვანე. ეს დაიღე იქით. აიმე, ბებო, შენ ფული არ დამიხარჯია? ნუ ნერვიულობ. შენი და ჩემი რაღამ გაყობიო. ეს ფერადია. ეგ არის. ფარდა არ არის. გადასაბმელია ფარდასაც სხვადასხვა. და ფარდას გადასაბმელია ფარდასაც. არ არის ეგ. ეს არ არის. ეგეც ფერადია. ამასაც არ გადასაბმელი. ხო, ვიცი. ეს 8 ლარიანია ხალხო. აი მწვანეში მივეცი 4 ლარი. რამდენი არის? 4.50 მივეცი მწვანეში. ეს რა ლამაზი. აი ეს ბებია ჩემმა იყიდა. ეს ფარდა განახე. ეგ არის ფარდა. რატო? მე როდის ვიყიდე? ეს შაშან ლიბრეში. ხო, ლიბრეში. აი ვარდისფერი არ არის, მაგრამ რა არის ეგა? არ არის ეს იასამნისფერია, დე. რანაირად არის იასამნისფერი დედა? უყურე, იასამნისფერია. ხო. უი დედა. აბა რა მეგონა ვარდისფერია და მეგონა. რა ლამაზად არ ათეს. ესე რომ ჩამოდის ის არის ლამაზი. ხო, აბა. ხო. აი ეს ამის გახსნა არ გინდა ახლა. ეს არის ყველაზე საზღარი გასახსნელი. და ამებით რატო ეგ? გონო რომ მეცვიძახი. იცი რა არის? აქ მინდა ეგ ეს 25 ლარად ვიყიდე. აი შაშ ერთი აი აქ. ხო. და კარგი იქნება აქ ლამაზად ჩანს. აქ სხვათა შორის ანათებს, აი იმას ამოანათებს ხოლმე ესა. ხო, ეს. ხო. გარეთი მისი გარეთისა ის თეთრია უეჭველები იცი. ის გარეთა გვაქვს? იქით არის. გარეთ უნდა გავაკეთოთ მე. ხო, აბა. აი ტრუბები ხო არის? ეს 3-3-ზეა მგონი, ხო? ხო, ხო. 3-3-ზე გამოვწერე მე. ცისფერი გადავაგდეთ ჩვენ. ის ცისფერი გადავაგდე, იმიტომ რომ აღარ გაწყვეტილი იყო და რაღაც მიდოდა. ლურჯი გადავაგდე. ეგ რამ ფერია? ეს ფერადია. ესეც ფერადია, რა ამბავ ფერადები გვაქვს, რა ამბავი. ხო, ფერადია ესა. ერთ ნაჯუსხეზე რომელი დავახვიოთ? არ ვიცი, ფერადი მინდა. უფრო უხდება. ეს. ორივე ერთად უნდა დავახვიოთ. როგორ მერე? გადასაბმელია აქ მაგასაც. ეს ბებია ჩემმა იყიდა ლიბრეში. აი გადასაბმელია აქ ამასაც, აი. აი ამასაც. შეგიძლია ერთმანეთზე გადააბა ყველაფერი რა. ერთმანეთზე უნდა მიაბა და ერთ შტეპცერში შევა. ეს ბებო მიყიდა ეს სქელი. ეს სქელი ლიბრეში კაი ხარისხია. დე ჩემი იძახის ის არისო და დე ჩემს უფრო უნდოდა ისინი რა ქვია. ერთი ცალი ქევიყიდოთო შეკალო ოქვე რა გოგი. რამდენი ცალია? 1 2 3 4 მეხუთე 5 6 7 8 ეს რა ფერი იყო? ეგეც ფერადია. ნუ ფერადია. ერთი ფერადი გარეთაც გინდა ერთი ცალი უნდა დავკიდო. კედელზე ესე რამენაირად. ეგ თეთრია. ეს თეთრია, ხო? ეს თეთრია აქ, აი იმაზე მქონდა ხოლმე აქ დადებული. თეთრია იქ მეკეთა. აი შიგიდან გავუკეთე. ნაჯისხეს ჩვენ სადადოთ? აქ. ფარდა განათებას ვერ დავკიდებ თან. ნაჯისხესთან მოვიდა. ხო და დივან კრესლოს რომ მოვაშორებ, ჩვეულებრივ დაიკიდება დედა. ნაძვისხესთან მოუხდება. აი, გადავაკეთებ. გარეთ გადავაკეთებ. გეუნეები თქვა და აი ხალიჩას გავაწმენ და გავასუფთავ და დავდებ მე და ოღონ აი იქ ფეხწიმენი წყვილი ჩუსტი კიდე უნდა ვიყიდო აი იქ რომ ფეხწიმენი აი იქ არ შევიდეთ ხალიჩაზე. ან გავიხადოთ ხალიჩაზე და ვიარბიზე. რა უშავს მე? შევცვალოთ ფორმა და ნაძვისხეს დაიკეტა და ფარდა განათება აი ჩვეულებრივად დავკიდებ მე. ვაი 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 ვაი. ლამაზი იქნება. ხო და ორი მაქვს გამოძელილი სხვათა შორის. ესა გაქვს ეს. არა გაქვს ორი, ერთი გამოიწერე. არა ერთი მაქვს გამოწერილი თეთრი. სამი-სამზე ზუსტად ეგეთი ეგ როგორიც არის. აი ეს ცისფერი უნდა დაკიდო ფარდაზე, აი. რო გარეთ. ეგ ფერი უნდა დაკიდო ფარდაზე. ხო, ლამაზი იქნება. ერთი აი სახლშიც მინდა რომ სახლშიც რაღაცა გავაკეთო. იმაგეს გავაკეთებ იმათი კაცო ის უნდა დაუძახო ერთი. აი ხალადაც რო გავაკეთებ დაუძახო ტყე და თან ჭამენ და თან გავუკეთებ. რასო მოგლახას კი არაფერს ვითავ ჭამენ მეთქი რა. გლახა კი არაფერი მეთქვია კაცო. აი რო ჩამოვა ხალხო თემურა თქვენთან ერთად გავხსნი. ხო და რასო მოგლახა თქვენთან ერთად დავაანბოქსინგებ. დაუძახოთ. რასო ამბობ გლახა ვთქვი რამე. რა ჭამენ მეთქი იმას გავაკეთებ ხალადეს და თან გავატან. იქ რო ძაღლი იყო იმ დღეს, აი იქ ქვემოთ იყო დღეს. ძაღლი აქ არ იყო. გუშინ კიდე აქ იყო. რა ძაღლი? დიდი ძაღლი, მე რა ვიცი. მე რა ვიცი. ერთი ძაღლი დადის, აი იქ იმ დღეს რო აგვეტუზა, ხო იცი? ეგ არ არის მე მგონი. არა? ეგ არ არის. სხვა არის. ეგ არ არის, სხვა არის, ის ყავისფერი იყო. ხო, აბა ჩვენ ეზოში ქუჩაშიც იყოდი გუშინ. ჩვენ ეზოში რა ვარ? ქუჩაზე იყო ჩვენთან. რო დატოვო კარები ღიას, მთელი ძაღლები აქ შემოვლენ. როგორ არ შემოვლენ? დედა, რა შვება ციცარი დღეს არ მინახია. ჭამ. რა შვება დაფრინავს? დაფრინავს, მაღლა მიდი. ხო. დაფრინავს. თეთრები გამოუჩნდა. თეთრები გამოუჩნდა. ხო, თეთრები ჩანს უკვე. ის არის. უკვე წინწკლებიც იმას აქვს. წინწკლებიც გამოესახა. წინწკლებიც გამოესახა უფრო კარგად. მე რა არის? კაია მე. არა, ციცარი ზოგადად ეგეთია, წინწკლები აქვს. იზრდება. აი მე ერთი ორი ცალიც კიდე რომ მყავდეს აი იქნება და არა ის ოთხი რა თქმა. ო. ვი. ფრინავენ ეგენი დედა. აჰა, ფთარდაჭირია კუდი და რაქსი გამდინაფრინავს. ეგ ეზოში იცი რა კარგია? მე რა ითქვა რომ არ გაჩერდნენ რა ითქვა. უნდა მოაჭრა ფრთები დედა. ფრთები უფთები ძალიან მაღალზე ვერ აფრინდება ეგა. როგორ არა? როგორ არა? ეგ მაგას ჩვეულებრივ ფრენა შეუძლია. განა მე იმას კი არ ვიძახი გიორგი. ფრთებს რომ მოაგლიჯავ რა. ფრთებს რომ მოაჭრი ვეღარ აფრინდება და კუდიც უნდა მოაჭრა. რა თქმა უნდა. მე რა მაღლა ხო. ეხ ტუნაობს. მაგას საერთოდ რაღაცას რო დაინახავს, იმალება კიდეც. ჩამალვა იცი. ისე რა არ შეუშვი, გადმოგინდუში გადმენთან გაწურა. ეგრე დადის. ეგ ისეთი ოხერი ფრინველია რომ. ეგრე დადის. ქათმები უყვარს. მაგან თუ ჭყავილი დაიწყო რაღა გააჩერებს. თუ რაღაცა დაინახა, ჭყა დაიწყებს რაღა გააჩერებს. რაღაცა თუ დაინახა. აი ძაღლი რო ყეფას იწყებს ხოლმე რაღაცა რო დაინახა, ზუსტად ეგ არის. გიორგი, ერთი დინამიკი გარეთ დავდგათ სადმე. დინამიკი რა თმინდა გარეთ? ის დინამიკი კი არა, ის სატრიალო გარეთ. საციმციო. რა დინამიკი? იცი რა მინდა? ე მინდა რომ დაბლა მივამაგრო აი ქომოთ. დაბლა. ასე. იმასე კედელზე. და ოთახი რო გაანათოს. ოთახის მხარე. ერთი წელი ხო გქონდა ეგრე. ოთახს როგორ არის რა ლამაზად ანათებდა. იცი სადეთ უნდა გააკეთო დედი? ის რომ ბაქს რო ვდგავდით. იქ ხო კედელია. ხო, მანდ. მანდ მეაჭედენ უსმანი, ხო აქ ჩამოსაკიდებელი. იქ ხო შესაძლებელია. ხო. კარგი. გავაკეთოთ. იქით. ბოლოში. გავაკეთეთ ბოლოში. ვიდეოც იქნება მერე რა თქმა უნდა. აბა ჩამოვა ისინი, რა ქვია, ყველაფერი, რაც გამოწერილი მაქვს და ვდგავ ნაძვის ხეს. ორდო. შენი არაფერი დამიხარჯია და გაჩნდი მანდ. გიორგი, მაგ სიტყვას ნუ მეუბნები. აი მე შემჭამე შენ მოგიტყვა ყატრუნდა უბედურობა. რა არის ახლა გაიღვიძეთ. ახლა გაიღვიძეს ხო სიტყვა. რა სიძახოდა ბებია ჩემი თავზე წასაკრავიო ვერ გავიგე. დედა რა გინდოდა თავს წასაკრავი მეორეზე გამოგიწეს. მაშინ მა რო გამოიწერა მანანამ. აა თავზე. ნაბადოკივით რო არის? რად გინდა მერე ეგა? უაიმე პატარა კია. აბა. აი ესეთი იყო, აი დიდი ასე ტყელი. ტყელი მოქსოვილი ქონდა თვითონ. ის მოქსოვა. და ჩამოუვიდა. თიმუდან? თემუდან არ ვიცი. მე ვიცი, გამოწერილი ქონდა და უი, დედაია. ძვიშვილის მისცა ძვიშვილი იყო თუ ვინ იყო რა ვიცი მე და ერთი თავის გოგოს და ერთი თითო. აა ნინოსაც გამოუწერა, ვიცი. ხო, ხო. ესე წასაკრავი არის თავზე. ვიცი კაცო. ხო, ყულ. რა ტყელიო და რა ტყელი, ხო, ვიცი. ვიცი რაც არის. გეთქვა იქ თუ გინდოდა, არ ვიცოდი, მე რა ვიცოდი რომ გინდოდა. ჩემოთაკეთებ ყველაფერს და მე რა ვიცი რა გააკეთე, მე რა ვიცი. ერთი წელი მაგ სანამ ფულ ჩამერიცხებოდა ლამის 5 წელი ვიძახი რომ ის არისო 5 თვე ვიძახი წელი თქო 5 თვე ვიძახი რომ ხელფასს რო ავიღებ უნდა გამოვიწერო თქო და გეთქვა ეგეც. გეთქვა და მოძებნიდა შეკალო და ჩააგდებდა იქა და ჩავაგდებდი იმაში. ჩაყრილი მქონდა კალათაში. თან დააკლებოდა კიდეც. უფრო ის იქნებოდა, რა ქვია, დააკლებოდა. ბევრი გამოიწერებოდა 3-4 ცალი ვინც. 3-4 ცალი შეიძლება არ გამოიწერებოდა, მაგრამ დააკლებოდა, უფრო მეტი დააკლებოდა. რაც უფრო მეტ ჩააგდე, რომ ფასდაკლება რო მეტი დააგდება. და შეიძლება კეშბექიც გქონდეს. შეკალო გამოგიწეს მე რა არის მაგი გამოწერა. მერე მეორეზე გამოვწეროთ. მე გამოგიწერ და შენ თუ არ გაიკეთებ იყოს ისე. თუ არ განახე ვერ გამოგიწერ შენ. ხო და განახებს მერე მოძებნის. ხო და უნდა მოძებნოს თო. ნუ მოძებნო გიორგი დიდზე არ წავიდეთ. ნი? აი ასეთი დედა. გიო ანახე დებები. მოვა დამაცადე ბებო. ასეთი გინდა თუ ასეთი გინდა თუ მეორე. არა ეგ რა თქმა უნდა. ეგ რა. სადა იყო, სადა. ეგენი ვიწროებია. აი ასეთი იყო გიორგი, აი ქუდი ხო არის? აი ეს თუმცა მარტო ეს ის არის, მარტო ეს გაყარებული ქონდა სულ. ასეთი ხო არის? აი ესეთი? ხო, აი ასეთი ტყელი. ტყელი არის მე ესეც. ქუდივით არის, უღოდ თავი არა აქვს. ხო, ხო. ხო, ეს არის. ეგა, ეგა. აბა კარგად დავინახე. რა არის? თან ძვირიც არა არის. შავია. იმისი ცოტა თხელები იყო მანანას. ნახე კიდე. მიდი შენ მაძა და მე ნახე. დამცხა შიქალი. აჰა, ქუდიც არის იმის გარეშე. თავის გარეშე. მათხოვე აი, მათხოვე და. ეს ქუდია თავის გარეშე. ხო, აი ესეთი. ხო, მაგას გეუბნები, ეს ზუსტად ეგ იქონდა მანანას. ეს მინუსაც გამოუწერა მე. ძვირიც არ არის ძალიან. რა არის? 4 ლარი. ხო, აბა. რომ ცოდნიყო ხო გამომიწე. რომ ცოდნოდა. მასეთი მინდა ზუსტად აი ახლა რო ნახე შენ. დავსკრინავ, მოიცადე და მე იმას ავქნათ, გამოვიწეროთ. შევინახა. შეკალო რო გეთქვა გამოგიწერა. ხარ ხო ესე ვინახ სკრინავ ხოლმე იმებს. რა ქვია. რაც მომეწონება და რაც მინდა გამოწერა. სკრინავ ხოლმე და მერე იმას ავშვები. აბა როგორი. ჩამოვიდე ხო რა უკან გაუბრუნებ. რა თქმა უნდა, უკან მიაბრუნებ რო ჩამოვა ასეთი. აი ეგეთი, ხო. ეგ სპორტული შეგიძლია 4 ცალიც გამოიწერო. 4 რო უხურობა მინდა. სპორტული სისტემა. მეც კი დავიხურავდი ამას. ო, კარგია ეგეთი. სპორტული სტილი, სპორტული ის არის. იმედი გაიქანა მეტყვინა ის რძე რო დავლი. რა დავლი? რძე. არაფერი გაგწამალინი. აი ტელპალგინი მაქვს ორი ცალი თუ სამი ცალი ერთ ცალს რა დაւ. გაგდედა? გამაყუჩებელი ხო მაქვს და გიორგის ხო აქვს ერთ ცალს დავლე და მერე ვიყიდოთ ის ტელპალგინია თუ მელპალგი. აი ესენი მავიწყდება ხოლმე რო გამოვიწერო. აი ესენი მავიწყდება ხოლმე რო გამოვიწერო. რა თმასაბრი. თმის საკეთები ხო, სულ მაგას დავეცებ. აი შავებიც არის. ხო. დავსკრინოთ. ეს ბალაკრალა არის თუ ბალაკრალა არის. ბალაკრალა. ყელი და ქუდი. ბალაკლალა. ჩამოსაცმელი ეს თავის ქუდიანად. აი ესე ცუდი. ესე გაქაფარებული. აი ისინი რა ქვია, ქუდი, თელთათმანები და ისა პირბადესავით. კაშნი რა. ესე ოღონდ წვირი ესე უნდა აიფარო, მარტო თვალები გიჭირს. რომ რამდენზე ვართ? დედი გვეყოფა გიორგი, თორე ისიც ხომ ისაბმელი გაქვს. მეტი თუ ნახო. 33 ცოტა ხანი ვიყოთ და წავედით. ბალაკრალა. კლავა კლავა. ძაფების ნაკრები. ძაფები ნაკრებიც კი არის. ნემსები, ძაფები, ძაფები, მაკრატელი, ნემსები. ერთი ჩხილების კაი მაკრატელი მინდა ფეხები. ისა რა ქვია, პინცეტივით რაღაცა, აი ისა რა ვიცი რა არის. აბა? აი ეს. ეს. რა ვიცი, მაკრატელი არის. ისა რა ქვია, მეტრიანი საზომი. შემცხა შემომცხა ცხელი. აი რა ორი კაი ჩექმებია ისინი, ჩამოწიე. რა ჩექმებია? ჩამოწიე, აი. ესენი? ხო. აი ბიბუშ დაანახე, არ მოეწონება. თბილები? უი რა კოხტეები. დე ჩემს არ მოწონს ეგეთი რაღაცეები. დე რა შენ ბედი თურს ჩაძბულობა უყვარს. არ მოწონს დედა ჩემს ეგეთი რაღაცეები. უგები ვით იყო თბილები. ჩექვა თბილები. უგები არ იყო. ჩექვა. აი ესეთი ნათიას რო აქვს. ო. აი ესეთი აქვს ზუსტად. არა, იქ ცოტა მაღალყელიანი. ეს მაღალყელიანია, ვიცი, უკანა არა აქვს ამას. წეღანა რო დავანახე ისეთი იყო ნათიასი. ხო. ისეთი აქვს. აი, არა. აი, ამნაირია ოღონდ ოდნავ მაღალი რო ქონდეს. ეს ჩუსტია. არ არის დედა ჩუსტი, უგებია, ესენი ქალაქში საწვიათ. არ არის ჩუსტი. სპეციალურად კომფორტული ჩაცმულობა იმისთვის არის, სიარულისთვის. თბილად რო იყო და კომფორტულად. ხო, და კომფორტულად. აი ესეთები იყო. ხო, ესეთებია ზუსტად. ხო. ნათიას რო იცვა. ხო, ჩვენ აი ასეთები, ამ ფერებიც აქვს. ხო. ამ ფერებიც ქონდა. ხო, ესეთია ზუსტად. თვითონ თიმოდან ხო არ გამოიწერ მაგალაც. შეიძლება. აქაც იყიდება ისინი კაცო. აუ ხუმრო ქალო მართლა ხო არ ვიძახ. რა არის რა თიმუდა რო გამოიწერო რა მთელი მსოფლიო იწერ თიმუდა. ხო. აქ გამოიწერენ თიმუზე და იმას რა ქვია ორმაგ ფასად ყიდიან. მილიონ ფასად. აი ახლა რო გამოიწერო აქ ყველაფერი ხო? ისე ძვირიანად გაყიდი რა ვიცი მე. ეგრე არ აკეთებენ ყველა. დედა. ახლა მე ვიხსაც ჩუსტეები. რას არ და ჩუსტეები. უი ეს რა მაგარი კურტკა. კურტკა რა კურტკა. ფასიც კი მაგარი ქონია. რაღის? 105 ლარი. რა ამბავი დედა. 105 ლარი ცოტა არის კურტკა და. ცოტა არის 105 ლარი. ფურთუკია ჩვეულებრივი. კურტკა. ხო. 105 ლარი ცოტა არის შეკაცო. არა, ინდიეთში კარგი რო გაიყიდე. ძალიან კაი კურტკა ისა. ძალიან. ისე შეგაბა იმ ქალმა გვეღარ გამოხვედი იქიდან. რა ლაკი ტუფლებია. დაევასა იქ ქალი ამას ძალიან, თუ იმ ქალს დაევასა. პირიქით მუნი იმას დავევასე. გევასე? ძმაო, გევასე. გევასე? ჯიმაო. ჯიმაო, გევაშე? სახაწროზე და ყოველი ვერასოდეს. არ არის სახაწრო. აი არის სახაწრო, მაგრამ თხელებია დედა ისე. სიფრიფანე. ხო. ზედები სიფრიფანეები. ზედები? ხო. სიფრიფანა არის და ის რო ჩავიწო გავიყინე. არც ახალი წელი მინდა მერე და არც არაფერი დამემართება გრიპი და უნდა ვიყო მოფლაყული, არ მინდა. ეხლა ეს შპიონის ჩუტები რო არ ჩავიწოთ არ შეიძლება? შპიონი მიონი. აი მე რა საკავს? ვაიმე რა შეყვარელია. ის არის. რა ქვია? სანტასთან რო არიან ეს დაბალი კაცები. ვაიმე რა საყვარელი რაღაცა. და ესეთი თვალები რო. დაანახე რაღაცები. ხალხნო, უყურეთ ხალხნო, თუ ხედა დაირახათ. რა საყვარელია უყურე. უყურეთ. თან სუქანა როა? რაღაცა თოჯინა არის. ასე თვალები დაჭყეტილი რა საყვარელია. თან სუქანა როა? ა შორიდან უშნო ჩას, ახლოს რომ მოიყვანე საყვარელი. ასე აქვს თვალები. ხო. ახლა უყურე ასე დაეხატება გიორგი, აი. ეგეთი არ უნდა ქნა, ეგრე. არ უნდა გააკეთო თორე. გიო. ო ბებო, რატო არ მითხარი გამოგიწევდი რა? წავედი ხალხო და მშვიდობებით. ახლა შემდეგ ვიდეომდე გავაკეთო ეს ვიდეო. კარგად მაგრად. აგიტვირთოთ. მაგრად იყავით, კარგად იყავით. წაღანა ფეჩი ისე დავანთე იმ იმითი რა ქვია. კარგად მიუშვირე და აღარც აღარ გჭირდება და არაფერი. ბაი. ერთ თვალს კიდე ვიყიდი. კარგი ღამე გქონდეთ ხალხნო. ერთი ორი თან ბარათითაც შეგიძლია გადაიხადო თაბლა. კი, ბარათითაც შეიძლება.